მოგესალმებით 17:12 წუთი უსმენთ არდაი დარდოს ეთერში თაკო მელიქიშვილი და ეთერში გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად დღეს ბევრი ახალი სიმღერა დაპრემიერდება ჩვენს ეთერში თქვენთვის აყვარელი სტუმრები სტუმრობენ ჩვენს გადაცემას და მსურს წარმოგიდგინო ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმარი მუსიკოსი და მსახიობი ზაზა ჭინჭარაული რომელიც არაერთხელ ესტუმრა ჩვენს ტალღას და ჩვენს გადაცემას და დღესაც ესე გვესტუმრა ახალი სიმღერით და იმედი მაქვს კორონათი არ გვესტუმრა. მოგესალმები. ზაზა, როგორ ხარ, როგორ განწყობაზე იმყოფები? აი ესე ცოტა მოგვიანებით დავიწყეთ ჩვენ გადაცემა, თუმცა რაც თავარია, მიხარია ის, რომ დღეს ჩვენი სტუმარი ხარ და რა ხდება შენსკენ, რა სიახლეებია? მადლობა. მოკლედ მოვედი, მოგიტანეთ ახალი კორონა. სიმღერა დღეს აქტუალური თემა, ხო? სიმღერაზე მეტად. სიახლე გვაქვს ეს სიმღერა, რომელიც დღეს გვექნება საჩუქრად მსმენელისთვის. სიმღერის ლექსის ავტორი არის ტარიელ ხარხელაური. მუსიკა გეკუთვნის შენ, ეს არის შენი სიმღერა, ესე იგი მუსიკის ავტორი ხარ შენ. არანჟირება ეკუთვნის გიორგი დათიაშვილს. გიო დათიაშვილს, ანუ ჩვენს ფორტუნა რეკორდში, ჩვენს კომპანიასთან არსებულ სტუდიაში ჩაიწერა სიმღერა და აი ახლა სხვათა შორის მე მინდა აღვნიშნო, რომ ეთერს მიღმა მოვისმინეთ ჩვენ ეს სიმღერა, ძალიან მომეწონა, ისეთია განსხვავებულია, რაღაცა საინტერესო პროექტი არის, ესე იგი შენ იშვიათად, მაგრამ როცა აკეთებდა რაღაცა ქმნი ახალს, ყოველთვის საინტერესოა ხოლმე შენი მხრიდან და მე მაინტერესებს აი ისტორია, აი ამ სიმღერის, როდის დაიწერა მუსიკა, თუ ამ ლექსის მიხედვით შეიქმნა შენს მიერ მუსიკა და ასე შემდეგ. როგორ ისტორია აქვს? ეს სიმღერა დაიწერა, ანუ ეს ლექსი ძალიან მომწონდა. საკმაოდ ცნობილი ლექსია და ხშირად გვხვდებოდა ხოლმე სოციალურ ქსელებში, YouTube-ზე და შემდეგ მომინდა, რომ რაღაც ეს გამემღერებინა ეს ლექსი და ცადე და რაღაც ესეთი მონახაზი გავაკეთე პატარა და მე მოკლედ ეხლა ხანს დავამთავრე რა, დაიწელა რა. ანუ წელს ასე ვთქვათ, მიიღო უკვე საბოლოო სახე ამ სიმღერამ. ლექსის სიყვარულმა, ესე იგი შექმნა საბოლოოდ ეს პროექტი და ეს სიმღერა. კარგი, ეხლა რაც მაინტერესებს შენ სხვა საქმიანობას, მე როგორც ვიცი შენ იღებ რამოდენიმე ფილმებში, რეკლამებში ხომასი, ანუ საკმაოდ დატვირთული გრაფიკი გაქვს ამ ეტაპზე შედარებით ნაკლებად, მაგრამ ეს ეტაპი, ეს პერიოდი ზოგადად კინოს სფეროსთვის ცოტა მოსამზადებელი და ისეთი პერიოდია, როცა პროექტები ნაკლებად აქტუალურია. მაგრამ გაზაფხულიდან უკვე იწყება ხოლმე და ჩართული ვარ კი ამ სფეროში. კარგი, და ეს სიმღერების მხრივ გაქვს თუ არა კიდევ სამომავლოდ? სიმღერების მხრივ კი ვაპირებ კიდე ახლო მომავალში კიდევ ორი სიმღერის მონახაზის დასრულებას, რომელსაც ისევ მოგაწვდით. ანუ შენ იქნება მუსიკა, ხო, როგორც მივხვდი? კი ბატონო. ხო, ანუ მუსიკა იქნება შენი და სიმღერებიც, ანუ ფაქტურად უკვე ვერ იბრალებ, ხო? ანუ სიმღერები ფაქტურად უკვე შექმნილია, როგორც მე მივხვდი და მალე დასრულებული არ არის, მაგრამ კარგი, სიმღერა, რომელიც დღეს მოგვიტანეს, გახლავთ სიმღერა მანძილი შენამდე დიდია და სატელევიზიო პრემიერას ხომ არ გეგმავ ამ სიმღერაზე, ან იგივე ვიდეო რგოლის გადაღებას? იყო ამის ვიდეო რგოლის გადაღებაზე საუბარი, უფრო ინიციატივა წამოვიდა ჩემი მეგობარი რეჟისორებისგან. არ ვიცი როგორ. Ну, ეხა შენ საკმაოდ ბევრი მეგობარი გეყოლება რეჟისორი და ფიქრობ, რომ რთული არ იქნება რა რაღაცა ლამაზი ვიდეო როლი. ამის ამ სიმღერის კლიპის ბედი. სატელევიზიო პრემიერას ვაპირებ. კონკრეტულად თულად ჯერ არ მინდა თქვა სად იქნება და როგორ იქნება, მაგრამ ახლა მომავალში. ანუ სატელევიზიო პრემიერა იგეგმება და შეიძლება ვიდეო კლიპიც კი გადაიღო. შეიძლება ვიდეო კლიპიც გადაიღოთ, კი. კარგი, მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. მადლობა ახალი სიმღერისთვის, რომელიც დღეს ასე ვთქვათ დაპრემიერდება ჩვენს გადაცემაში რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. კიდევ ერთხელ ჩვენს რადიო მსმენელებს შევახსენებ, რომ სიმღერას წარმოადგენს ზაზა ჭინჭარაული, რომელიც გახდა ჩვენი გადაცემის სტუმარი. სიმღერა სახელწოდებით მანძილი შენამდე დიდია, ლექსი
Ariel Khargelauris. Aranjireba ეკუთვნის გიორგი დათიაშვილს და მისივე სტუდიაში ჩაიწერა. კიდევ შეიძლება ვთქვა საყვირი, რომელიც ცოცხალი არის გიორგი ცხარიაშვილი. ასევე და მადლობა ყველას, მინც მოკლედ იზრუნა ამ სიმღერაზე, ის რომ საბოლოო სახე ესეთი კარგი მიიღო და ნუ თავისთავად ყველა იმ ადამიანს, ვინც შეიყვარებს, ხო? კარგი. მადლობა ჩვენ თამობდანებისთვის, მე მინდა წარმატებები გისურვო და ბევრი ახალი სიმღერა.